ისია ქალბატონი ყვალი. ვაზა. It's ბექა. გამარჯობათ მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გავხსნით ძალიან ბევრ გიფტებს, რომელიც ახალბოქსერსმა. რა თქმა უნდა, ჩემ მინი აკაუნტზე, რადგან ჩემს მეინ აკაუნტზე ყველაფერი გავახსენი უკვე და გამოანათა ყველაფერი, ყველა საჩუქარი რაც გვაჩუქა, აი აქ არის ზუსტად. მოდი ჯერ დავიწყოთ სამი ჩვეულებრივი საჩუქარით. ქვევით, ქვევით, გვერდით, გვერდით, ქვევით, ქვევით, გვერდით, ვაი. ესე იგი ვაი, კარი გავაკეთე. I could do this if I wanted to. მეთქი რომ ძალიან კაი პროგრესია მის აკაუნტზე. ცოტა ხარი და აქაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ. ამიტომაც გადავინაცვლეთ უკვე ჩვენს ბოქსებზე. ეს ყველაფერი უნდა გავხსნათ ეხა. ლეგენდარის და ჰაიპერ ჯანსაღობის მივაყოლოთ. პირველ რიგში ავიღოთ ჩვენი ბაზ ლაითერი, ყველაზე Buzz Lightyear to the rescue. არ მომწონს ახლა პერიოდი როა. შემდეგ გადმოგვცა ძალიან უბრალო player icon-ი, მე არ მომწონს ეს player icon-ი. შემდეგ საჩუქარი, კაი საჩუქრები დიდად ეპიკებს ვერ გავცდი და მისიკებს, ლეგენდარი არასდროს არ დამიუგია. ოპა, აი ეს პინიც არ ვიცი რამდენმა უნდა გამოიყენოს. ბევრ ქილს რომ გააკეთე არ ბეჭვია მგონია ხო? კარგი, აბა ისევ ისე ვცადოთ, ისე არა ამოვია. არა, სულ სუპერ ორი ცუდია. კაი, ეს აიკონი ძალიან კაია. მე მომეწონა ეს აიკონი. ეს ვიგეს რომ თავზე ახურავს კოვბოის სტილი. შემდეგი საჩუქარი არის ისეთი კუდი. რა თქმა უნდა, რეირი, მაგრამ ბლინგები მომეწონა. აი ეს პინი ძალიან სულელობა უბრალოდ და რატომ უნდა აიღო გოძილას წინაზე რო ყოფილიყო ხოლმე. ოპა, არა, არა, სულ სუპერ რეირებს აგდებს, ძალიან ცუდი იღბალი აქვს. კაი, ეს პინიც, რა ვთქვა, ახალ დამწყებები თუ გამოიყენებენ მარტო. შემდეგ რენდომ პრეზენტი ისევ. არა, ისევ ერთი დავაგე. მომწონა. აი ეს player icon-იც ძალიან კარგია. ნუ იმის ფორმაშია. და გადავინაცვლეთ ყველაზე მაგარ საჩუქარზე, რაც აქ არის, ლეგენდარი სტარდროპი. ახლა დავაწვევი. ცხვირზე აქ ალბათ იღბალი. ოპა, ელ პრიმოს. El Primo! ელ კორაზონ. ძალიან კარგი სკინია, მაგრამ მგონი სუპერ რეირ სკინია და ლეგენდარი პინიც რომ მოყვა, მაგრა ასწორებს და დარჩა ჰაიპერ ჩარჯ სტარდროპი და 400 კოინი რატო? აქ სპრეი და ის სპრეები ხო იყო? ნუ გადავინაცვლეთ ახლა ჰაიპერ ჩარჯ სტარდროპზე და ეხლა მე მინდა რომ დავარდეს რისი სტარდროპი მინდა, რისი ჰაიპერ ჩარჯი მინდა? მე მინდა პოკოს ჰაიპერ ჩარჯი რომ დავარდეს ეხლა გამისადი. ეხლა ბანგის ჰაიპერ ჩარჯი არა და 400 კოინი. 400 კოინი რატომ მოგვცა სხვათა შორის არ ვიცი. აქ კიდე რამე არის, რისი აი ამას 30 ლარა ნამდვილად არ ვიყიდიდი, ალბათ მისიკის სკინია, მაგრამ იმედია მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი აუცილებლად. ძალიან კარგი გამოხმაურებები მოყვება ვიდეოებს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ვიცი დიდი ხანი არ დამიდია ვიდეო, მაგრამ სადაც არია. ეხლა ახალი წელია და ხშირად დაიდება ვიდეოები, ამიტომაც გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები.